მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სულაბერიძე, ვაგრძელებ ვიდეო გაკვეთილების დადებას. დღეს ვისაუბრებ ორი მხედრის დაცვაზე. E4, E5, მხედარი F3, მხედარი C6, კუ C4, მხედარი F6. აი ამ პოზიციით ხასიათდება ორი მხედრის დაცვა. Რომელიც შემოღებულია მე-16 საუკუნის მეორე ნახევარში. ეს დებიუტი იერიშისა და კონტრამაშის მრავალფეროვნების შესაძლებლობებს იძლევა. კონტრამაშავები იწყებენ E4 ფლაიგზე თავდასხმით. ამ დებიუტის არჩევისას შავები მზად უნდა იყვნენ ინიციატივისათვის ფლაიგის შესაწირავად. აუ, ნახოთ ახლა ორივე გეგმა, ორივე ვარიანტი თეთრებით, მხედარი G5 და D4. პირველად განვიხილოთ მხედარი G5 სვლა. თეთრები მიზანში იღებენ F7 პაიკს. შავებს ორი გზა აქვს თავდაცვის, ან D5 გზის გადაკეტვა კუსთვის, ან სამაგიერო მუქარა F4-ზე მუქარით კუ F4. ესა კუ C5. მოდი განვიხილოთ ჯერ D5 სვლა. D5-ზე თეთრები აიღებენ D5 CD. აქ ორი სვლა მხედარია 5, თუ მხედარი კლავს პაიკს, ეს არის ძალიან ცუდი სვლა. მხედარი კლავს D5-ზე, მხედარი აიღებს F7-ს. მაგი დარტყმა, მეფე კლავს F7-ს, ლაზიერი F3 ქიში, მხედარი ვეღარ ჩადის, დაბმულია. ორი ემუქრება უკვე მხედარს. თუ ყველაზე ცუდი სვლა გააკეთა შავებმა და მხედარი ესა მეფე G8-ზე ჩავიდა, მაშინ შამაც ხებულობს შავები. აი. ამიტომაც ლაზიერ F3-ზე მეფე E6 არის მხოლოდ ის სვლა, რომელსაც შეუძლია მხედრის დაცვა. მხედარი C3. და უკვე ძალიან ცუდ სიტუაციაში ვარდება შავები. მოდი განვიხილოთ ისევ ეს D5 სვლა, რომელზეც სწორი სვლა იქნება შავების მხრიდან მხედარი A5. აქ კიში, რა თქმა უნდა, C6. აი ეს მოიგერიებენ შავები თეთრების ზიერში. ეხლა ვნახოთ C5 სვლა. თუ მხედარი კლავს F7-ს, მაშინ კუ მოიგებს F4-ს. მეფე კლავს E4-ს. მხედრით ქიში. თუ აქ დადგა, ძალიან ცუდი სვლაა. ლაზიერ ქიშით მოდის. მათია ფაქტიურად G3 უნდა ითამაშონ, G3-ზე მხედარი იღებს ფაიქს, H3-ზე კი უკვე ეტლი იკარგება. კარგი. თუ აი ამ პოზიციაში მეფე წავა ზერძე, მაინც ლაზიერი H4 არის აქ, იმიტომ რომ მუქარა უნდა შექმნას შავებმა. აქ ლაზიერი E2-ის სვლა არ ივარგებს, იმიტომ რომ მხედარი შემოდის. აქ მხედარი შემოდის D4-ზე მუქარით. ესეც კარგი გაგრძელება შავებისთვის. ნახოთ კიდე ერთი გაგრძელება, რომელზეც საუბრობდი, მხედარი G5-ის ნაცვლად აქ შეიძლება ამ პოზიციაში მოვიდეს D4. შეიძლება ითამაშონ D4 თეთრებმა D4-ზე. შავები თამაშობენ E-დეს. როკი. მხედარი კლავს E4-ს. ეტლია პირველი. D5. კუ D5.
Azieri de hut, mă dar ce să. Azieri a hutii. Mă dar ito se otrs. Caxne lichiși, nu pro. Ce avem mucarit, pro efecturi, iau, vidre, etli mă clauda, e otrs. Mkhedari klausi 4 u 6. Mkhedari ej 5. Ძალიან რკე. Mkhedari klaus e 6. F klaus. Aziri e 5. Aziri e 2. H6. Sfârli tămâși. Ori mkhedriz dați și amvariant și șau obis tactică setia izini. Ige ben șetirul paik, șem de ki ucan abrune. Comare obis, ca sa tana preblat. Didi madloba gura drăbistis. Nu no,